როგორც კი იფიქრებ, რომ საოცრებები აღარ ხდება, გამიგე? მართლა არ მოხდება საოცრებები და კუბდარი არ გამოვა. აი და რა გამოვიდა? შუაში ნახვრეტი უნდა ქონდეს კუბდარს, აი აქ. იცი რატო? ეს ყველაფერი რო ადუღდება და გაკეთდება. აი აქედან უნდა ამოვიდეს რა. აა. გაიგე? კი. ამ მთავარია რომ კეცის ფორმა მივცეთ. ეს უნდა მივაწებოთ ერთმანეთზე როგორღაც რა. მოკლედ, აი აქედან გავიგებთ რა იაღლიშთა გორდება და ეხლა ბატონო დავით. აი შენი დედავატირე. აჰა. ესე. ჩავდოთ. გამოცდილი ხარ აქ? ამაში? არა, კუბდარში არა. პირდაპირ ვაღიარებ, რომ კუბდარი ჩემი ის არ არის, რა ქვია, სტიქია. ზოგადად ცომი. ჰა? ზოგადად ცომი. ზოგადად ცომიც არ არის ჩემი სტიქია. ისე რბილი რაღაცები მიყვარს, მაგრამ ცომი მაინცა და მაინც არა. აჰა. ეხლა ეს დავდოთ ესე. გადავკრათ. ეს არ უნდა მოვატრიალოთ რა. ეს ჩანს. აი ესე. და ზემოდან ამას ჩვენ დავადებთ თუნუქს, თუნუქ.